Ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისია აგრძელებს ამომრჩეველთა ინფორმირების ფართომასშტაბიან კამპანიას, რომლის ფარგლებში შეხვედრები გაიმართა კერძო სექტორთან. კომპანია RMG-ს, სავანეთის და მცირე ბიზნეს სექტორის თანამშრომლებს მიეწოდათ ინფორმაცია. 2024 წლის 26 ოქტომბერს პარლამენტის არჩევნებისთვის დანერგილ ელექტრონულ ტექნოლოგიებზე, საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ განხორციელებულ საქმიანობებსა და საკანონმდებლო სიახლეებზე. შეხვედრის ფარგლებში მონაწილეებს ჰქონდათ შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღოთ იმიტირებულ არჩევნებში. გაცნობოდნენ ხმის მიცემის წესს და ტექნოლოგიების მუშაობის სპეციფიკას. Საარჩევნო ადმინისტრაცია აგრძელებს საარჩევნოთა ინფორმირების კამპანიას. ინფორმირების კამპანიის ფარგლებში ვხვდებით ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს. დღეს ვიმყოფებით RMG Gold-ში, სადაც თანამშრომლებს ვაცნობთ იმ საკანონმდებლო სიახლეებს, რაც განხორციელდა ორგანულ კანონში, ასევე ელექტრონულ ტექნოლოგიებს, რომელიც დაინერგა საარჩევნო პროცესში და საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ განხორციელებულ საქმიანობებს. მონაწილეებს ასევე აქვთ შესაძლებლობა პირადად გაეცნონ ელექტრონულ ტექნოლოგიებს და მონაწილეობა მიიღონ იმიტირებულ არჩევნებში. დღეს ჩაგვიტარდა, ასე შეიძლება ითქვას, ტრენინგი ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებმა, კერძოდ თავმჯდომარემ ჩაატარა. ინფორმაცია ყოველის მომცველი აღმოჩნდა და ძალიან სასარგებლო ინფორმაცია მივიღეთ საარჩევნო ტექნოლოგიებზე, ხმის მიცემის პროცედურა, ხმის დათვლის.